ვინ ხარ? შემობა გამდა. შორიდან სინათლე დავინახე, ვიფიქრე გამეს გავათევნეთი. სად აქ? დია. მარტო ხარ? დია. აქ? დია. რატო? არის უგაცრავა. სად მიდიხარ? ნუ იჩქარებ. შემობზანდი. მადლობა. Таджик.
მალე თევზიც მზად იქნება. ისე არც ისე ხშირია ჩვენ სხარეში თევზი. რა ჩუმი ნაბიჯები ქონია? არა და ორი ძაღლი მყავდა. მერე? ორივე სიმეშინოდა. ჯამე. დიდ. ეგ ოქროა? უბრალოდ ძალიან დავიღალე და დასვენება მინდა. ეხლა ვეხლავე. შევჯამდა საწურძელიში. ეს ეგ მედალიონი რა მასალაა? ძალიან ლამაზად გამოიყურება. ეს უბრალო მედალიონი არ გეგონას. ყველაზე და ყველაფერზე ძვირფასია. ეს რა არის? წიგნი. რაზი ეგ ციგნი? ყველაფერზე. ჩემზე, შენზე, ამაზე. მაგაზეც. როგორ ჩანს ეგ ციგნიც ყველაზე და ყველაფერზე ძვირფასია რა? თუ არ შეწუხდებით, მე ძირს დავწვევი და დავიძინე. ილით ადრიანას წავალ აღარ შეგაძვხეთ. ანა. აი აქ მოისვენ. მე იქ დავწვე. ეს რომ არ შეგვიძლია?
მიფიქრე შეგცივნა და გაფარე. ამციო. კარგი. ვიცი. სად მიდიხარ? შორს. სად შორს? ტბაზე შორს? ტბაზე შორს. ვიცი. დარჩენი მე ოი ცოტა ხანი. თევზი მივირთვათ. თქვენი შეწუხება ნამდვილად არის. არა, არა, რა შეწუხება. უბრალოდ შენი მედალიონი ჩამივარდა გულში. შემიძლია რამე ძვირფასეულში გაგიცვალო. ამ მედალიონს თქვენ ვერაფერში ვერ გამოიყენებთ. ეს მხოლოდ ჩემთვის არის ძვირფასი. ვიცი. და უცნაური კაცი ხარ. სახელიც არ გითქოს, ისე მიდიხარ. მითხარ.